საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს სერვისების ერთიანი ციფრული სივრცე. ახალი ვებ-პლატფორმა ches.gov.ge, რომლის მიზანია სააგენტოს მიერ გაცემული სერვისების თავმოყრა ერთიან, მოქნილ და გამჭვირვალე ციფრულ გარემოში. პლატფორმა ეტაპობრივად გააერთიანებს შემდეგ ძირითად სერვისებს: კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე სამუშაოების წარმოების ნებართვა, დამცავ ზონაში ჩასატარებელი სამუშაოების თანხმობის წერილი, არქეოლოგიური სამუშაოების ნებართვა, ფასეულობათა გატანა-შემოტანის ნებართვა. პირველ ეტაპზე ამოქმედდა უძრავი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე სამუშაოების წარმოების ნებართვის ელექტრონული სერვისი, რომელიც საშუალებას იძლევა პროცესი განხორციელდეს ონლაინ რეჟიმში, ოფისიდან, სახლიდან გაუსვლელად. მთავარი უპირატესობები: დროის დაზოგვა, ბიუროკრატიის შემცირება, სისწრაფე და ეფექტიანობა, გამჭვირვალობა და სანდოობა, დოკუმენტაცია და საქმის წარმოება ერთიან სისტემაში. რა შესაძლებლობებს იძლევა ches.gov.ge? ონლაინ განაცხადის შევსება, სანებართვო პროცედურების გზამკვლევი, გამარტივებული და ორგანიზებული აპლიკაციის ფორმა, პირადი კაბინეტი და სტატუსის მონიტორინგი, შეტყობინებების სისტემა, დოკუმენტაციის ხელახალი ატვირთვა და ცვლილებების მოთხოვნა, პროექტის ცვლილებებისა და ვადის ხანგრძლივობის მოთხოვნა, საბოლოო ანგარიშგება და გადაწყვეტილება. ches.gov.ge წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის სერვისების ციფრული ტრანსფორმაციისთვის გადადგმულ მნიშვნელოვან ნაბიჯს.